ძალიან საინტერესო ინტერვიუს შემდგომ დროა წარმოგიდგინოთ სიუჟეტი ასევე ძალიან მნიშვნელოვან თემაზე საუბრები ადამიანის უფლებებსა და თავისუფლებებზე საჯარო დისკუსიების ციკლი გახლავთ რომელიც ადამიანის უფლებათა დაცვას და ამ მხრივ არსებული გამოწვევების წარმოჩენას ემსახურება გაიმართა გენდერული ნიშნით ძალადობის წინააღმდეგ 16 დღიანი აქტივიზმის ფარგლებში და UNDP-ს მიმდინარე კამპანიის ფარგლებში იმოქმედე უფლებები ვისთვის თაკო ასათიანი მოგუყვება უფრო დეტალურად გუშინ გამართულ დისკუსიის შესახებ. აქტივიზმის 16 დღე, 16 თემა და ამდენივე პრობლემა. საუბრები უფლებებსა და თავისუფლებებზე საჯარო დისკუსიათა ციკლია, რომელიც ევროკავშირისა და გაეროს განვითარების პროგრამის ორგანიზებით და ილია ჭავჭავაძის ლიტერატურულ მემორიალურ მუზეუმთან პარტნიორობით ხორციელდება. გენდერული თანასწორობა და ადამიანის უფლებების დაცვა. Just recently the world has ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაციას 75 წლის პირობებში ევროკავშირთან პარტნიორობით სწორედ აქ ილია ჭავჭავაძის ლიტერატურულ მემორიალურ მუზეუმში ძალიან მნიშვნელოვანი საუბრები დაორგანიზდა. მისი ჩატარება კრიტიკულად მნიშვნელოვანია ისეთი საკითხების დღის წესრიგში დასაყენებლად, როგორიცაა გენდერული თანასწორობა და ადამიანის უფლებების დაცვა. ჩვენ განვიხილავთ ამ მხრივ არსებულ გამოწვევებს საქართველოს კონტექსტში. როგორია ქალთა მიმართ ძალადობის დინამიკა? ქალთა პოლიტიკური თუ ეკონომიკური უფლებები? ჩვენი წარსული და ბრძოლა აწმყოში. მემკვიდრეობა, რომელიც წინაპრებმა დაგვიტოვეს და პერსპექტივები. ქალთა უფლებებისთვის ბრძოლა საქართველოში, ისტორიული და თანამედროვე კონტექსტი. თემაზე აუდიტორიის წინაშე მწერალმა თამთა მელაშვილმა ისაუბრა. დღეს ქართულ ფემინიზმზე, ფემინიზმის ისტორიაზე და ქალთა მოძრაობებზე ბევრად მეტი იციან, ვიდრე იცოდნენ მაგით 10 წლის წინ. რაც მე ძალიან მახარებს და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ამ სივრცეების, იმ ადამიანების და ორგანიზაციების დამსახურება, აქტივისტების დამსახურება პირველ რიგშიც, ვინც ამაში რაღაც თავიდანვე ვიყავით ჩართული, ვისაც გჯერა ჩვენი ღირებულებებს და ვინც ვაგრძელებთ ბრძოლას უკეთესი მომავლისთვის. და როცა მთავაზობენ ხოლმე ამ თემაზე საუბარს, ეს ყოველთვის ჩემთვის მნიშვნელოვანია და ყოველთვის სიხარულით გვაზიარებ ხოლმე ცოდნას, რაც მაქვს ამასთან დაკავშირებით და ასევე ძალიან მგონია, რომ სივრცეების არსებობა, სადაც ამაზე ვისაუბრებთ, ვისაუბრებთ ჩვენ ისტორიულ წარსულზე, მოვისმენთ ერთმანეთის იდეებს, აზრებს ამასთან დაკავშირებით, ასევე ეს ძალიან მნიშვნელოვანია. შეხვედრების შინაარსს მიღმა ამ ღონისძიებას კიდევ უფრო მნიშვნელოვანს მასში ახალგაზრდების მონაწილეობა ხდის. ექსპერტებთან ერთად საჯარო დისკუსიაში სტუდენტებიც ჩაერთნენ პანკისიდან და გორიდან. ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო ამ პროექტში მონაწილეობა რომ მივიღე, რადგანაც გავიგე ისეთი რაღაცები, რაც საინტერესო იყო, რაც ახალი იყო. ფიქრობ, ეს ახალგაზრდებისთვის ძალიან გამოსადეგია. ჩვენ ახალგაზრდებს ცნობიერება უნვითარდებათ და ასევე ფიქრობ, ძალიან საინტერესო თემები იყო, მით უმეტეს ქალთა უფლებათა დაცვის შესახებ გავიგე ცო სხვადასხვა რამაცები და ვფიქრობ, რომ ასეთ პროექტებში ბევრი ახალგაზრდა უნდა იყოს ჩართული. ქალთა უფლებები, ისტორია და ლიტერატურა ერთ კონტექსტში ძალადობის წინააღმდეგ გაერთიანდა. 16 დღიანი კამპანია კი კიდევ ერთხელ უცვლელი სლოგანით მიმართავს საზოგადოებას: არა ძალადობას.